აი შემოგესალმებით ძველ ფასონ მეგობრებო. ვაგრძელებთ ვიდეო ლექციების ციკლს ქართული მეტყველების კულტურის საფუძვლებში. ეს ჩვენი მეცხრე შეხვედრა გახლავთ და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ისევ სტილის შესახებ, კერძოდ ფუნქციონალური სტილის გამოყენებასა და მის დანიშნულებაზე. სანამ ფუნქციონალური სტილის საკითხებს შევეხებოდეთ, მოდით გავეხსენოთ ის საკითხები, რომლებზედაც ჩვენ წინა მეცადინეობაზე მერვე შეხვედრისას ჰქონდა საუბარი. ჩვენ მაშინ ვისაუბრეთ ზოგადად სტილის შესახებ. გავმიჟნეთ ერთმანეთისაგან სუბიექტური და ობიექტური სტილი, ლინგვისტიკა და პოეტური სტილისტიკა. და ზოგადად ვისაუბრეთ სტილის რაობაზე, სტილისტურ შეცდომათა ტიპებზე, რაც ყველაზე უფრო მეტად არის გავრცელებული. კერძოდ იმ სტილისტურ შეცდომებზე, რაც მოსწავლეთა ზეპირსათუ წერით ნამუშევრებში გვხვდება. ზოგადად ვისაუბრეთ აი მათი აღმოფხვრის გზებზეც. დღეს მოდით გავამახვილოთ ჩვენი ყურადღება ფუნქციონალური სტილის გამოყენებაზე. მაგრამ როცა ფუნქციონალურ სტილზე ვსაუბრობთ, არ შეიძლება არ გავეხსენოთ ანტონისეული სამი სტილის თეორია, რომელსაც ჩვენ წინა მეცადინეობაზეც შევეხეთ. მოკლედ გაგახსენებთ, რას წარმოადგენს ეს სამი სტილის თეორია. ამ თეორიის მიხედვით მეტყველების ფორმა უნდა შეეფერებოდეს იმ საგანს, რომელზედაც ჩვენ ვსაუბრობთ. ყველა საგანი ერთნაირი არ არის. არის ბრწყინვალე დიდებული საგნები და მათზე საუბრისასაც, რა თქმა უნდა, აღმატებული სტილი უნდა გამოვიყენოთ. არის საშუალო რანგის საგნები და მათზე საუბრისას დარბაისლური ენით უნდა ვიმეტყველოთ. ეს ანტონისეული თეორია გახლავთ, სხვათაშორის ჩემი აგეგონოთ. და არის ყოველდღიური მეტყველებისათვის კი საკმარისია ეგრეთ წოდებული მარტივი და დაბიური ენაცო. და აი ამის მიხედვით მოახდინა ანტონ კათალიკოსმა ჩვენი სალიტერატურო ენის დიფერენცირება. ისიც მინდა გითხრათ, რომ ანტონის წინააღმდეგ ძალიან ბევრი გალაშქრება იყო მე-19 საუკუნეშიაც და შემდგომ წლებშიაც, მაგრამ ამ კაცს ვერ დაუკარგავთ იმ ღვაწლს, რაც მან საერთოდ დასდო ქართული მეცნიერების განვითარებას, განსაკუთრებით კი ენათმეცნიერების განვითარებას. პირველი ქართული მეცნიერული გრამატიკა სწორედ ანტონის სახელთან არის დაკავშირებული. ეს იყო ფრიად განათლებული პიროვნება და არც ეს სამი სტილის თეორია არ გახლავთ მაინც და მაინც ხელწამოსაკრავი, თუ ჩვენ მას დღევანდელი გადასახედიდან შევხედავთ და აი ფუნქციონალურ სტილისტიკასთან გავავლებთ პარალელებს. ეს თეორია, რომელიც ანტონის სახელს უკავშირდება საქართველოში, უფრო ადრე საფრანგეთში წარმოიშვა და ცნობილი ფრანგი ფილოსოფოსი ბუალო გახლდათ მისი ფუძემდებელი, რუსეთში ლომონოსოვი. საქართველოში მაინც და მაინც ამ თეორიამ ბევრი მიმდევარი ვერ პოვა, განსაკუთრებით კი მე-19 საუკუნის 60-იან წლებში მას დიდი ილიას დაუპირისპირდა. მაგრამ ამ დაპირისპირების მიზეზი გახლდათ პირველ რიგში ის, რომ როგორც ჩვენი მეცნიერები ამბობენ, ანტონმა სტილის ფუნქციონირების ასპექტები კი არ გამოყო, არამედ ერთიანი სალიტერატურო ენა დაყო სამ ნაწილად. მოდით ახლა ჩვენ ნუ გადავიჭრებით ღრმად ამ ენობრივ დისკუსიებში, მაგრამ რაღაც პარალელები გავავლოთ მაინც ანტონისეულ სამი სტილის თეორიასა და ფუნქციონალური სტილისტიკის საგანთან. ახლა რა არის ეს ფუნქციონალური სტილისტიკა? მანამდე გავახსენოთ რა არის სტილი. სტილი ეს არის ენობრივი საშუალებები მათ მიმართებაში გადმოსაცემ შინაარსთან. ანუ რისით მოგსურს და რა ფორმით, როგორ ვამბობთ მას. ერთი და იგივე შინაარსი შეიძლება სხვადასხვა ენობრივი საშუალებებით გადმოვცეთ. რა თქმა უნდა, ერთი და იგივე ენა მაქვს მიმხედველობაში და არა სხვადასხვა ენები. აი ამის მიხედვით ჩვენ თქვით, რომ არის სუბიექტური სტილი, არის ობიექტური სტილი, არის ლინგვისტიკა, ანუ ენათმეცნიერული სტილისტიკა, სტილური ნორმები, რაც სავალდებულოა ყველასთვის, ვინც ამ ენაზე საუბრობს, არის აგრეთვე სუბიექტური, ეს პოეტური სტილისტიკა, ანუ მხატვრული სტილი, რომელიც თვითონ წერალზე გახლავთ დამოკიდებული და გახსოვთ ჩვენ წინა მეცადინეობაზე მუხრა მაჭავარიანის ერთის საუკეთესო ლექსი წავიკითხეთ ამის დასამტკიცებლად და ალექსანდრე ყაზბეგიც
ვახსენეთ ყაზბეგი, როგორც მოგეხსენებათ, ყველაზე ხშირად არღვევს ხოლმე ამ ენობრივ ნორმებს, მაგრამ როცა ყაზბეგის შემოქმედებას კითხულობ, ამ ენობრივ ნორმებზე შედარებით ნაკლებად ფიქრობ. დიახ, აი დავანებოთ ცოტა ხანი ამ პოეტურ სტილისტიკას თავი ჩვენ და აი ვისაუბროთ ზოგადად ფუნქციონალური სტილისტიკის რაობაზე. რა არის ფუნქციონალური სტილისტიკა? ეს არის სტილისტიკა, რომელიც დიფერენცირებულად წარმოგვიდგენს სალიტერატურო ენის ფუნქციონირების ცალკეულ სფეროებს. შეისწავლის იმ ენობრივ საშუალებებს, რომლებიც სალიტერატურო ენის ფუნქციონალურ დიფერენცირებას ემსახურება. ახლა ჩვენთვის ხომ ცნობილია, რომ სალიტერატურო ენა, ქართული სალიტერატურო ენა მაქვს მემხედველობაში, რა თქმა უნდა, ერთია, მაგრამ ამ სალიტერატურო ქართული ენის ფუნქციონირების სფეროები აბსოლუტურად განსხვავებულია. და აქედან გამომდინარე, ქართული სალიტერატურო ენის დიფერენცირებული სტილისტიკური დახასიათებაც სრულიად ბუნებრივია, რომ ის ფუნქციონალურ შესაძლებლობებთან არის დაკავშირებული. როდესაც ფუნქციონალური სტილის რაობაზე ვსაუბრობთ, არ შეიძლება არ ვახსენოთ ერთხელ კიდევ ჩვენი ცნობილი ენათმეცნიერი არნოლდ ჩიქობავა, რომელიც საგანგებოდ უსვამდა ხაზს ქართული ენის პოლივალენტოვნებას და მე მაქვს სურვილი, რომ წაგიკითხოთ ერთი საკმაოდ ვრცელი ციტატა, რომელიც არნოლდ ჩიქობავას ეკუთვნის და აი ამ წერილით იწყება სწორედ ქართული მეტყველების კულტურის საკითხების პირველი ტომი. ეს გამოიცა 1972 წელს. აქ მთლიანად არის დამახასიათებული ქართული ენა, როგორც პოლივალენტოვანი ენა. და რას წერს ახლა არნოლდ ჩიქობავა, რომ გამოყენების სფერო განასხვავებს სალიტერატურო ენებს ერთმანეთისაგან. სამწერლო ენაზე შეიძლება მხოლოდ წერა-კითხვა სწავლობდნენ. მასთან მოთხრობა ლექსებით იწერებოდეს ამ ენაზე. თუ სამწერლო ენაზე საშუალო განათლებასაც იღებენ, ეს თვალსაჩინო ზრდის სამწერლო ენის გამოყენების სფეროს. საბუნების მეტყველო საგნები, მათემატიკის სპეციალობანი, სათანადო ტერმინების შექმნის გარეშე შეუძლებელია რომ ვასწავლოთ. მაგრამ რა თქმა უნდა, ტერმინთა უმეტესობა და დიდი წილი უნდა გქონდეს იმ ენაზე, რა ენაზედაც ვასწავლით საგნებს. ქართული სალიტერატურო ენა უკვე მე-11 საუკუნისა თავისი დროის კულტურულ მოთხოვნილებებს ღირსეულად ემსახურებოდა. და მაინც ქართული ენის ლექსიკა ისე მდიდარი არასოდეს არ ყოფილა, როგორც ის ამჟამად არის, წერს ჩიქობავა. როცა ქართულად ენა აიდგა ყველა მეცნიერებამ, მათ შორის საბუნების მეტყველომ და უმაღლესი მათემატიკის სხვა დარგებმა. ამ მეცნიერებათა მეტი წილი უკანასკნელ საუკუნეებში შეიქმნა. მათი ცნებები წინათ არ არსებობდა. ქართულად აზროვნება ამგვარ სპეციალობებში ჩვენს ახალგაზრდობას პირველად თბილისის უნივერსიტეტმა შეაძლებინა და ეს მოასწავებდა ქართული სამეცნიერო აზროვნების აღორძინებას. ჩვენ ახლა შევეჩვიეთ იმას, რომ ქართულ ენაზე ყველა დარგის ნაზრევი შეიძლება გადმოიცეს. შევეჩვიეთ ისე, რომ გვავიწყდება, თუ რა განუზომელი მნიშვნელობა ჰქონდა ამას ქართველი ხალხის კულტურული ცხოვრებისათვის და კერძოდ ქართული სალიტერატურო ენის ძალთა ამოქმედებისა და საცოცხლო უნარის განმტკიცებისათვის, წერს ჩიქობავა. თანამედროვე ქართული სალიტერატურო ენის მრავალპლანიანობა და პოლივალენტობა თავისთავად განაპირობებს მის მრავალმხრივ ფუნქციონალურ და სტილისტიკურ განტოტებას. სალიტერატურო ენის ამგვარ დიფერენცირება შეპირებულია იმ არაერთგვაროვანი ამოცანებით, რასაც ის სხვადასხვა სფეროებში ნასრულებს. ახლა მოგეხსენებათ, ქართული სალიტერატურო ენა გამოიყენება საჯარო დაწესებულებებში, გამოიყენება მეცნიერებაში, გამოიყენება პრესაში, გამოიყენება მწერლობაში და რა თქმა უნდა გამოიყენება ყოველდღიურ მეტყველებაში. ანუ ამ ენის ფუნქციონირების სფეროები გახლავთ სრულიად სხვადასხვა და აი ამიტომაც ფუნქციონალური სტილისტიკის საგანი სწორედ ის არის, რომ შეისწავლოს ამ სალიტერატურო ენის ფუნქციონირების სხვადასხვა სფეროები. ის სფეროები, სადაც სალიტერატურო ენა გამოიყენება. პირობითად გამოყოფენ ენის ფუნქციონირების შემდეგ სფეროებს. ეს არის სამეცნიერო, ოფიციალურ საქმიანი, პუბლიცისტური და სასაუბრო. Ну, მე აქ კიდევ მინდა რომ გავავლო პარალელი ანტონის სამ სტილთან.
ცალკეა გამოყოფილი მხატვრული სტილი, მოდი მხატვრულ სტილს დღეს ნუ შევეხებით, იმიტომ რომ ეს უფრო პოეტური სტილისტიკის საგანია და ცალკე მსჯელობის საგანიც გახლავთ. როდესაც ფუნქციონალური სტილის სახებზე ვლაპარაკობთ, ჩოულებრის ყურადღებას ვამახვილებთ იმ განსხვავებებზე, რაც მათ შორის არსებობს. კერძოდ, განსხვავება რაც არსებობს სამეცნიერო სტილსა და ოფიციალურ საქმიან სტილს შორის, პუბლიცისტურ სტილსა და სასაუბრო სტილს შორის, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ეს იმდენად განსხვავებული სტილებია ერთმანეთისაგან, რომ ერთი ენის ჩარჩოებს ცილდება, არა, რა თქმა უნდა, აქ ისევ ერთ ენასთან აქვს საქმე, ერთი ენის გამომსახველობის საშუალებებთან. და აი, როგორც ცნობილი მეცნიერი ავთანდილ არაბული აღნიშნავს, მათ შორისო ჩინური კედელი სრულიადაც არ გახლავთ აღმართულიო და თვითონვე აღნიშნავს, რომ მართალია ის ტექსტი, მისი ცნობილი ქართული მეტყველების კულტურა მეცნიერული გამოკვლევა გახლავთ, მაგრამ აი ტროპულ სახეებს მაინც არ გაორბის ამ მეცნიერული სტილის დროსაც. ხო, პირობითად მას შევთანხმდეთ, რომ გამოვყავით სამეცნიერო, ოფიციალურ საქმიანი, პუბლიცისტური და სასაუბრო სტილი. თუმცა არის განსხვავებული მოსაზრებებიც ამ სტილთა დიფერენცირებასთან დაკავშირებით და მე მსურს, რომ ესეც გაგაცნოთ. ქალბატონი როზა გაბეჩავა და ზურაბ ჭუმბურიძე გამოყოფენ ფუნქციური სტილის შემდეგ სფეროებს. ეს არის ინფორმაციული, ანალიზური და მხატვრულ პუბლიცისტური. და აქვე ცალკე განიხილავენ ისინი სასაუბრო სტილსაც, მეცნიერულ სტილსაც და ოფიციალურ მხატვრულ სტილსაც. რა თქმა უნდა, იცით, ასეთი დაყოფა რამდენადმე პირობითია, იმიტომ რომ წეღანაც მოგახსენეთ, ენა ერთია, უბრალოდ ტერმინოლოგია სხვა და სხვა არის ენობრივი გამოსახვის საშუალებებიც. მოდით ახლა ჩვენ ცოტა უფრო ცლად შევჩერდეთ ამ სტილთა დამახასიათებელ ნიშნებზე. რა არის დამახასიათებელი სასაუბრო სტილისათვის? სასაუბრო სტილისათვის დამახასიათებელი გახლავთ კონკრეტულობა, გამომსახველობა, არაწიგნური მეტყველების ენობრივი საშუალებები, ემოციურობა, გაკვირვება, სინანული, სისადავე, იმპერატიულობა, დაყვავება, დიალოგური და ელიფსური ფორმები და მაინც ძირითადი ნიშანი სასაუბრო სტილისა, ალბათ მაინც სისადავე და დიალოგური ფორმების სიჭარბე გახლავთ. რა შეეხება ოფიციალურ საქმიან სტილს, მისთვის დამახასიათებელია სიზუსტე, ობიექტურობა, ოფიციალურობა, მეტყველების სტანდარტულობა, კანცელარიზმი, გარკვეული თვალსაზრისით იმპერატიულობა. რა შეეხება პუბლიცისტურ სტილს, მისთვის დამახასიათებელია ინფორმაციულობა, ექსპრესიულობა, დოკუმენტურ ფაქტობრივი სიზუსტე, ოფიციალურობა, განზოგადება, აბსტრაქტულობა, ტერმინოლოგიის სიხშირე და გამოყენება. ინფორმაციულ ქრონიკაში ახლა თავადაც შეგიმჩნევიათ, რომ მთლიანად ქრება ხოლმე მე და ფართოდ გამოიყენება ენობრივი ერთეულების მზამზარეული სტერეოტიპები. რა შეეხება მხატვრული მეტყველების სტილს, მისთვის დამახასიათებელია გამომსახველობა, ემოციურობა, ექსპრესულობა, სიტყვის ესთეტიკა და ასე შემდეგ. ახლა მეცნიერული სტილის დამახასიათებელი ნიშნები კი გახლავთ. აზრის სიზუსტე, მკაცრი თანმიმდევრობა, აზრის არგუმენტირება, სპეციალური ლექსიკის, ტერმინოლოგიის მიზანმიმართული გამოყენება, ლაკონურობა, ცნებითი სიზუსტე და ერთმნიშვნელიანობა, სტატისტიკური და სხვა მონაცემების სხვადასხვა გვარი წარმოჩენა, ზმნების ნაკლებობა, ტექსტის ლოგიკური განვითარება, მსჯელობა, რასაც განამტკიცებს ცალკეული მონათქვამები, ჯერ ერთი, მეორეც, ამგვარად, ასე რომ, როგორც უკვე ვთქვით, როგორც უკვე აღვნიშნეთ. და ახლა შევეცადოთ, რომ უფრო ვცლად ვისაუბროთ სტილის ამ სახეობებზე.